მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. ალბათ მოგენატრათ ოშოძენ ტარო და ვისაუბრებთ ასე თემაზე, ვისაუბრებთ ყველაფერზე, ვისაუბრებთ თქვენზე, ცხოვრებაზე, აწყოზე, წარსულზე, მომავალზე, თქვენ სურვილებზე. რისი გაკეთებაც გინდათ და ვერ აკეთებთ, რა გიშლით ხელს, რაშია საქმე, ხო? ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს, თქვენი განწყობა, თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი სევდა, თქვენი ფიქრები, რატომ ხართ ამ ფიქრებში, რა გზას გადიხართ და ასე და ასე შემდეგ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხები, რომ თქვენ იყოთ შეიარაღებული, თუ როგორ თქვენ იყოთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ესე. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ თქვენ? მიმდინარეობს საჯარო გაშლა. მე მგონი თქვენ თვითონაც ხვდებით, რომ ეს ყველაზე არ და ვერ რეზონირდება, რამდენადაც ეს არ არის პერსონალური გაშლა. ეს არის საჯარო გაშლა, თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვიზედაც რეზონირდება. და რაც მიესადაგება, ხო, აი თქვათ, რაც გულით გინდათ, რომ მოხდეს და თქვათ, ახლოს არის თქვენ ცხოვრებასთან, აი ეს ინფორმაცია უნდა დაიმახსოვროთ. თან გაჩვენებთ დრო და დრო იმ პროგრამას, რამდენიმე არკანისგან შემდგარ პროგრამას და შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ეს იმოქმედებს მხოლოდ იმ პერიოდზე, რა პერიოდსაც დავასახელებთ. აი მაგათად, რა პერიოდი დავასახელოთ? წლის ბოლომდე. ნახოთ, წლის ბოლომდე ოშოძენ ტარო როგორ ხედავთ თქვენ? ნახოთ. წლის ბოლომდე. წლის ბოლომდე ეხლა ხედავთ ძალიან გაურკვეველ მდგომარეობაში ხართ. აი პირდაპირ ქაოსია შენ თქვენს ტვინში, უგაცრავად შენობით რომ მოგმართეთ, ქაოსია თქვენს ტვინში, ნახეთ. აი ქაოსი, იმდენი მოსაშორებელი ფიქრები გიტრიალებთ თავში, იმდენი რომ აი არ ვიცი. ამ ფიქრებისგან თქვენ განთავისუფლდებით მხოლოდ ლოცვების საშუალებით, მედიტაციის საშუალებით, მოშვების საშუალებით. მედიტაცია არის შესანიშნავი ის საშუალება, რომ მოვეშვათ გესმით. სპაზმიურ მდგომარეობაში ვერ მოვახერხებთ ჩვენ ამ აზრების გაფანტვას, იმიტომ რომ სპაზმიური მდგომარეობა ეს არის შეჭმუხნული მდგომარეობა, სადაც ენერგეტიკული არხები შეიძლება უკუმაც კი ტრიალებენ. ამიტომ მოეშვით და თავისუფლად ამოისუნთქეთ, რომ შეძლოთ თქვენ ამ აზრების გაფანტვა და განეიტრალება. აი ნახეთ, პირდაპირ მეშინია კიდევაც რომ ვუყურებ. ქაოსია გესმით, იმდენი ბალასტი აზრები გაქვთ და იმდენი ბალასტი აზრები მოგდით ტვინში, გადასახრელი მოსაშორებელი. ტოტალურობა ამოვიდა შემდეგი არკანი. ტოტალურობა ეს არის თქვენი დასახული მიზანი, როცა ადამიანი არის ამბიციური და ფიქრობს, რომ ძალიან ისე მაქსიმალურად მიიღოს სარგებელი რაღაცისგან. ეს თქვენს ბუნებაშია. მაგრამ ყოველთვის ვერ არის მასე, ხო? ყოველთვის ვერ ვღებულობ ჩვენი შედეგებს, რაც გვინდა. აი ნახეთ, თქვენი სურვილი არის, მაგრამ შესაძლებლობა ემთხვევა სურვილებს. სურვილი შეიძლება ერთი იყოს, მაგრამ აი შესაძლებლობა, ფიზიკური, მორალური, შნო, მარიფათი მოდის შესატყვისობაში იმ თქვენ სურვილთან, თქვენი შესაძლებლობა, თქვენი უნარები. რაღაც არ ამგონია. არ ამგონია. თქვენ თითქოს ეთამაშებით ცეცხლს, გიყვართ აი რაღაცა ექსპერიმენტები. ძალიან გიყვართ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ რაღაც გარკვეულ წარმატებას აღწევთ. აი ნახეთ. გარკვეულ წარმატებას აღწევთ და ძალიან გიხარიათ კიდევაც. წლის ბოლომდე ჩანს აი ასეთი წარმატება და ასეთი სიხარულები. გაფრთხილება ტაროსაგან. გაფრთხილება, რომ ძალიან დიდ სიხარულსაც ნუ გამოიჩენთ.
იმიტომ რომ გრძელდება კიდევ ეს პროცესი. არ დამთავრებულა. რომ მიაღწევთ აი ამ რაღაცას თქვენს ჩანაფიქრს, ხო? აი ზუსტად რომ მიაღწევთ, მაშინ გეშინოდეთ, რომ არ გამოგეცალოთ ხელიდან და არ გაფრინდეს ეს მადლი ხვთვისა, ხო? ამიტომ ეცადეთ შემდეგ სხვა ეტაპზე გადახვიდეთ უკვე აი ამ წარმატების შენარჩუნებაზე. ეს უფრო ძნელია, ვიდრე მიღწევა. წარმატების შენარჩუნება უფრო ძნელია. რატომ? წყალქვეშა დინებების გამო. მე მგონი ხედავთ, რომ აქ ადამიანი ზის მტაცებელ ცხოველზე, ზურგზე, ხო? ამ ადამიანს ძალიან უხარია. ძალიან, მაგრამ იმას ვერ ითვალისწინებს, რომ მტაცებელ ცხოველზე ზის და ამ ცხოველს როდის გაეღვიძება ცხოველური რაღაცა ისეთი მტაცებლური ჟინი, კაცმა არ იცის, ხო? შეიძლება მოუტრიალდეს და ძალიან ცუდად მოუტრიალდეს ეს ყველაფერი. ამიტომ გეუბნებით, რომ გაწონა სწორდეთ და ჰარმონიულად მიიღოთ აი ეს დიდი წარმატება, რომელიც თქვენ გელოდებათ წლის ბოლოსთვის. მოდით ახლა შევხედოთ, არა, იყოს ესენი, იყოს და ვნახოთ აბა თქვენი აი ეს აზრების მოშორება რამდენად არის პერსპექტივაში. თუ ეს აზრები არ მოიშორეთ, თუ ფსიქოლოგიურად არ გაისუფთავეთ აი ეს თქვენი გონება ამ რაღაცა ბალასტი ფიქრებისაგან, მანამდე რა წარმატებაზეა ლაპარაკი საერთოდ? არაფერ წარმატებაზე არ იქნება ლაპარაკი საერთოდ. ამიტომაც არის, რომ აი აქ არის კითხვის ნიშნები. ჯერ თქვენ უნდა ეცადოთ აი ამ ფიქრების მოშორებას, გაწონას სწორდეთ და შემდეგ მიაღწიოთ სრულყოფილ წარმატებას. ვნახოთ ახლა თქვენი განთავისუფლება ამ ფიქრებისაგან. ეს არის მოგზაურობა და თამაში ცეცხლთან, ცხოვრებისეულ პრობლემებთან. თითქოს თქვენ გიყვარდა ეს რაღაც საინტერესო თამაშები, იცით, ექსპერიმენტები საკუთარ თავთან, აი ძალიან გიყვართ. გიყვართ მოგზაურობა, გიყვართ სხვა ქალაქში გადასვლა, წასვლა, ცოტახანს იქ დარჩენა, მოსინჯვა თქვენი ძალების, შეიძლება მუშაობის დაწყებაც. აი აქ დიდი გველეშაპია გაწოლილი. თქვენ კი იმყოფებით სადღაც აი აქ. ხედავთ ბაზაცინა წერტილი რომ არის. აი მან იმყოფებით. ნახევარზე მეტი გზა გავლილი გაქვთ დაგშათ აი ეს, რომ მიზანს მიაღწიოთ თქვენ შანაფიქს. რაღაც ძალიან კარგი ჩანაფიქრი გაქვთ. ნახოთ ახლა აი აქ თქვენ რომ ამბიციურობა ამოვიდა აი ამ არკანზე. თქვენ ამბიციური, როცა ადამიანს უნდა ყველაფერი ძალიან უმაღლეს დონეზე, თუნდაც არ ქონდეს ამისი შნო და მარიფათი. აი აქ ჩანს გარღვევა. გაქვთ დიდი სურვილი, რომ განთავისუფლდეთ აი ამ რაღაცა ზედმეტი ტვირთისგან, ფიქრებისგან. თქვენში არის დაბუდებული დიდი გრძნობა. ეს გრძნობა შეიძლება იყოს დარდიც, შეიძლება იყოს დიდი სიყვარული, დიდი და როგორ გითხრათ, აი გულისტკენა შეიძლება წარსულზე. მოკლედ აი ამისგან გამონთავისუფლება ხდება. და თქვენ აი თითქოს ხმაც კი მესმის თქვენი, რომ აი ვაშა, რაღაც სიხარულის ხმა ისმის გესმით თქვენი აი ამ არკანიდან. იმდენად დიდია აი ეს დიდი გამოძახილი აი ამ ნახატიდან. შეგიძლიათ მედიტაციაც კი გააკეთოთ. დაასტოპოთ ვიდეო და გააკეთოთ მედიტაცია. ჩაუფიქრდეთ, ჩაუკვირდეთ რა შინაარსიდებს აი ამ ნახატში, ნახეთ. ეს არის გარღვევა, მე-11 არკანი. და ბოლოს ხო ამოვიდა ეს წარმატება, რაღაც გამარჯვება ჩანს, სასწაული გამარჯვება ჩანს პირდაპირ. წარმატება, წარმატება. ციფრი 6-იანი, ეს არის მიწიერი, მატერიალური ციფრი. მიწიერ ინტერესებში გამარჯვება, ანუ მატერიალური ფული, ფინანსები. დიდი თანხა, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის კოსმიური მადლი. ნუ თქვენ რაღაცა იცით როგორი რაღაცაა, როცა სამყაროდან მოდის რაღაც დიდი საჩუქარი, დიდი პერსპექტივა, დიდი ბედნიერება,
ჩვენ მაგ დროს, როგორ არა, სიხარულიც მოდის, მაგრამ თან ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. დიდი სიფრთხილე და დიდი დაფიქრება, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი დიდი გამოწვევა თქვენი სულისთვის. აბა როგორ მიიღებთ თქვენ ამ სიხარულს, ამ ბედნიერებას, ამ დიდ პერსპექტივას, როგორ მიიღებთ, როგორ გაუძლებს თქვენი სული ამ რყევებს, საინტერესოა, ხო? სამყარო გაგვირდებათ. რამდენჯერაც საჩუქარს გამოგიგზავნით, რამდენჯერაც ასეთ წარმატებას გამოგიგზავნით, იმდენჯერ დაგაგვირდებათ. აბა როგორ იგრძნობს თავს ეს ადამიანი? ხომ არ გაამპარტავნდა, ხომ არ გათავხედდა, ხომ არ გაფუჭდა, ხომ არ განარკომანდა, ან ხომ არ გალოთდა? იქნებ ტოტალიზატორში ჩაწვა და საერთოდ ვალები დაიდო. აი ხო ხედავთ? დიდი საჩუქარი სამყაროდან იწვევს ადამიანის ნებისყოფის დასუსტებას. და შეიძლება ძალიან რადიკალურად აცდეთ თქვენს გზას. ამიტომ ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა მოუხმოს თავის ჭკუას, გონებას, ინტელექტს, ჭკუას დაატანოს ძალა. თუ რა ხდება, მაგ დროს უნდა გამოფხიზლდეთ. უნდა გამოფხიზლდეთ, რომ ეს რა ხდება. ეს არის ძალიან დიდი სულიერი რყევები, დიდი ფული, დიდი ქონება. გესმით? ეს ფული კარგია, როგორ არა, მაგრამ ამისთვის უნდა იყო მიჩვეული. რაღაცაი მენტალურად უნდა იყო თითქოს მიჩვეული, იცი? გაწონასწორებული და ამავე დროს სულიერი მასწავლებელიც უნდა ყავდეთ თქვენ, რომ თავში არ აგივარდეთ, არ გაამპარტანდეთ, ზემოდან არ დაუწყოთ ადამიანებს ყურება და დაცინვა და დაჩაგვრა. აი ასეთ შემოკარგებო ამ ყველაფერში, ამ ყოველ ნაბიჯში თქვენ სამყარო დაგაკვირდებათ, როცა აი ასეთ წარმატებას გამოგიგზავნით ხოლმე. ჩათვალეთ, რომ თან თქვენთან იქნება თქვენს გვერდით, აბა როგორ ჩააბარებთ ამ გამოცდას. ძალიან ბევრი ვერაბარებს. ძალიან ბევრი ვერაბარებს, მინდა გითხრათ. აბა ვნახოთ თქვენ როგორ ჩააბარებთ ამ გამოცდას. აი ამაზე პასუხი მაინტერესებს. ამაზე სადაც ჩანს დიდი წარმატება და თქვენ პირდაპირ აი თავი გაქვთ დაგარგული ისეთ სიხარულში ხართ. ვნახოთ წლის ბოლოს ჩანს თქვენი დიდი სიხარული და როგორ ჩააბარებთ გამოცდას, სამყაროს მიერ გამოცდას. რა ჩანს, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად და საერთოდ რა ხდება? რა მოყვება აი ამ დიდ პერსპექტივას, ამ დიდ სიხარულს? გითხრათ? კარგით, მაშინ რომ გეტყვით, ეს უნდა გაითვალისწინოთ კიდევაც. აქ ჩანს ბრძოლა იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ ეს პერსპექტივა, იმიტომ რომ წყალქვეშა დინებები ძალიან მნიშვნელოვნად გააქტიურდება. ნახეთ, უკან ბრძოლა თქვენთან, თქვენში რაღაც აგრესია სიბრაზე, გესმით? აი ფულმა იცის ესეთი რაღაცეები. აბა შემდეგ ვნახოთ, რას გირჩევთ და რომ, რას გირჩევთ, რომ აი ეს ყველაფერი აირიდოთ თავიდან? როგორ უნდა მოიქცეთ? როგორ უნდა მოიქცეთ? ეს არის მოთმინება. თმენით თქვენ გაიმარჯვეთ. ანუ რა უნდა მოითმინოთ ნედა? მოდით ამას უკვე თქვენ მოგანდოთ, რაღაცა თქვენ ხო უნდა ნახოთ ცხოვრებაში, ხო? ამას თქვენ მოგანდოთ. ეს არის მოთმინება. რაღაცა პერიოდი თქვენ მოთმინების რეჟიმში მოგიწევთ ყოფნა. აი ამ მოთმინების მერე რა მოხდება ნახოთ. აქ ჩანს დასრულება, თითქოს ეს რაღაცა პროცესი მთავრდება. მაგრამ როგორ მთავრდება? კარგისკენ დამთავრდება თუ ცუდისკენ დამთავრდება? ეს უკვე თქვენთვის მომინდია. მე მგონი უფრო კარგისკენ, იმიტომ რომ 21 არკანია, ეს არის ბოლო არკანი. თქვენი კმაყოფილებისთვის გჭირდებათ ერთი ფაზლი. ამ ფაზლს ჩასვავთ და თქვენ კმაყოფილი იქნებით. რაღაცა პერიოდი. ეხლა ჩვენ ამ ტაროს ვშლით მთელ ცხოვრებაზე ხომ არა, არა? ჩვენ ვშლით წლის ბოლომდე და ცოტა მერეც. სამომავლო ინფორმაციაც ცოტა გაჟღერდა. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც
მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ არო თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ ესეთ ფორმატში ვისაუბრებთ. თქვენ დასვავთ შეკითხვებს, წამოაყენებთ საკითხს, რა საკითხსაც გნებავთ, რომ გაიგოთ ინფორმაცია და ესაუბრებით ტაროს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.